ვაგრძელებთ სალექციო კურსს რელიგიისა და რწმენის თავისუფლების შესახებ. ამჯერად ვისაუბრებთ რელიგიური სამოსისა და სიმბოლოების ტარების უფლებაზე. ეს საკითხი ფუნდამენტურად მნიშვნელოვანია, იმდენად ფუნდამენტური მნიშვნელობის არის, იმდენად რამდენადაც რამდენადაც წარმოადგენს პირის უფლებას, რომ საზოგადოებასთან ურთიერთობაში, სხვა პირებთან ურთიერთობაში შევიდეს საკუთარი რელიგიური მრწამსის და იდენტობის ცხადი გამოხატულებით და არ შეიძლება ადამიანი აპრიორი თავიდანვე იყოს შეზღუდული, რომ სხვა პირებთან ურთიერთობაში გარკვეული ფორმით ზღუდავდეს საკუთარ თავს, შემოფარგლავდეს საკუთარ თავს და არ აძლევდეს საკუთარ თავს იმის უფლებას, რომ გამოხატოს საკუთარი რელიგია, ან რწმენა, რელიგიური იდენტობა, ან რელიგიური მრწამსი. ეს საკითხი მრავალმხრივია, იმდენად რამდენადაც მასში ორი მხარეა, ერთის მხრივ თვითონ პირი, ვინც საკუთარ რელიგიურ მრწამსს გამოხატავს სიმბოლოების ტარებით, ან შესაბამისი სამოსის ტარებით, ხოლო მეორე მხრივ არის ის სივრცე, რა სივრცეშიც რელიგიური მრწამსის გამოხატვა ხდება და ის პირები, ვინც ამ სივრცეში არიან და მათი უფლებები. გარდა ამისა, თვითონ ეს სივრცე იყოფა რამდენიმე ნაწილად, ძირითადად 4 ნაწილად შეიძლება დაიყოს ეს სივრცე. პირველ რიგში ეს არის საჯარო სივრცე, სადაც ხდება რელიგიური სამოსისა და სიმბოლოების ტარება და საჯარო სივრცე არის ალბათ ყველაზე უფრო თავისუფალი სივრცე, სადაც მოქალაქეებს აბსოლუტური თავისუფლება აქვთ პრინციპში გამოხატონ საკუთარი რწმენა, საკუთარი რელიგიური იდენტობა იმ სიმბოლოებისა თუ სამოსის ტარებით, რაც მათ მიაჩნიათ მნიშვნელოვნად, რისი ტარებაც მათთვის მნიშვნელოვანია. აქვე ხაზი იმასაც უნდა გაუსვათ, რომ შესაძლოა ეს ვალდებულება, ანუ შესაბამისი სიმბოლოების და სამოსის ტარების ვალდებულება შესაძლოა იყოს როგორც რელიგიური მოძღვრებით გათვალისწინებული პირდაპირ სავალდებულო, ასევე შესაძლოა ეს ასეთ ვალდებულებად აღიქმებოდეს უშუალოდ მორწმუნე პირის მიმართ. ანუ ამ შემთხვევაშიც სუბიექტური ბუნება ამ უფლების გამოიხატება იმაში, რომ თუ კი პირს გულწრფელად მიაჩნია, რომ ამა თუ იმ სიმბოლოს ან სამოსის ტარება მნიშვნელოვანი და აუცილებელია საკუთარი მისი რწმენისთვის, ამ შემთხვევაში სწორედ მისი სუბიექტური დამოკიდებულება არის მნიშვნელოვანი და ეს უფლება არ შეიძლება შეიზღუდოს იმ ფაქტით, რომ ესა თუ ის რელიგია, ამ რელიგიური მოძღვრება ამ ვალდებულებას პირდაპირ არ აკისრებს მის მორწმუნეებს. მაგალითად, ასეთი პრაქტიკა იყო პრაქტიკა კონვენციის ორგანოების ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლოს პრაქტიკაში იყო ასეთი შემთხვევა, რომელიც ეხებოდა მუსლიმ მამაკაცის მიერ ტრადიციული მუსლიმური ქუდის ტარებას და სასამართლოს სწორედ ეს მიიჩნია, რომ მიუხედავად იმისა, რომ ისლამი როგორც რელიგია ამ ქუდის ტარებას არ ითვალისწინებდა სავალდებულო, არ ითვალისწინებდა მორწმუნეთა ვალდებულებად, თვითონ ამ პირის მიერ აღიქმებოდა ამ ქუდის ტარება პირდაპირ რელიგიურ ვალდებულებად და შესაბამისად ეს მიჩნეული იქნა მის უფლებად, მიუხედავად იმისა, რომ შესაბამისი რელიგია მას ასეთ ვალდებულებას პირდაპირ არ აკისრებდა. ეს მნიშვნელოვანი საკითხია იმ თვალსაზრისით, რომ ხაზი გაესვას კიდევ ერთხელ ამ უფლების პერსონალურ ხასიათს და პერსონალურ ბუნებას, ინდივიდუალურ ბუნებას. რომ დავუბრუნდეთ საჯარო სივრცეში რელიგიური სიმბოლოებისა და სამოსის ტარების უფლებას, მიუხედავად იმისა, რომ ეს პრაქტიკულად აბსოლუტური თავისუფლების სფეროა, ის შეიძლება გარკვეულ პირობებში მაინც შეიზღუდოს. ამ შემთხვევაში იგულისხმება საჯარო სივრცეში არა საჯარო სტატუსის მქონე პირების, არამედ ჩვეულებრივი მოქალაქეების მიერ შესაბამისი სამოსის ტარება. არსებობს საქმეები ევროპულ სასამართლოს პრაქტიკაში, კონკრეტული საქმე, რომლის ფარგლებში სასამართლომ მიიჩნია, რომ საზოგადოებრივი წესრიგი, რომელიც გულისხმობდა, რომელიც
დაფუძნებული იყო ერთგვარ ღია და თავისუფალ ურთიერთობებზე, სწორედ აი საზოგადოებრივი წესრიგი ირღვეოდა სახის სრულიად დამფარავი თავსაბურავის ტარებით და შესაბამისად სასამართლომ მიიჩნია, რომ სახელმწიფოს ამ შემთხვევაში იყო საფრანგეთის სახელმწიფო, და სასამართლომ მიიჩნია, რომ სახელმწიფოს ჰქონდა შეფასების თავისუფლება, რომ ის დემოკრატიული პრინციპები, რაც მის საზოგადოებისთვის ფუნდამენტურად მნიშვნელოვანი იყო, განისაზღვრა თავად და თუკი სახელმწიფო მიიჩნევდა, რომ ეს პრინციპები და ეს საზოგადოებრივი წესრიგი ირღვეოდა გარკვეული რელიგიური პრაქტიკით, ამ შემთხვევაში სახის სრულიად დამფარავი თავსაბურავის ტარებით, ეს უფლება შესაძლოა შეზღუდულიყო. თუმცა მნიშვნელოვანია ამ შემთხვევაში ხაზი გაესვას იმ ფაქტორს, რომ შეზღუდვის ობიექტი იყო არა უშუალოდ რელიგიური მოტივები ამ სამოსის ტარების, არამედ მისი ასე ვთქვათ ნეიტრალური ბუნება, არ იმ მნიშვნელობის მიუხედავად, იმ რელიგიური მნიშვნელობის მიუხედავად, რაც ამ სამოს ჰქონდა. ეს გულისხმობს იმას, რომ ასეთი სახის სრულიად დამფარავი სამოსის ტარება, თავსაბურავის ტარება ნებისმიერ შემთხვევაში მიუღებელი იქნებოდა ამ საზოგადოებისთვის, მიუხედავად იმისა, მას ექნებოდა რელიგიური საფუძვლები თუ არარელიგიური საფუძვლები. სასამართლოს პრაქტიკიდან გამომდინარე, როგორც ჩვენ ვახსენეთ, ეს სახელმწიფოს შეფასების თავისუფლებას მიკუთვნებული საკითხია, იმ დემოკრატიული წესების და პრინციპების განსაზღვრა, რაც მის საზოგადოებისთვის ფუნდამენტურად მნიშვნელოვანია და შესაბამისად ამ საქმის ამ პრეცედენტის გავრცელება და რაღაც საერთო საყოველთაო სტანდარტად წარმოდგენა დაუშვებელია, არამედ თითოეულ შემთხვევაში ეს საკითხი უნდა გადაწყდეს იმ საზოგადოების და იმ ქვეყნის დემოკრატიული პრინციპების შესაბამისად, რომელშიც ხორციელდება ამ უფლებით სარგებლობა ან ამ უფლების სარგებლობის შეზღუდვა. მეორე სფერო, მეორე სივრცე, სადაც რელიგიური სამოსის ტარება ან რელიგიური სიმბოლოების ტარება შეიძლება გარკვეულ გამოწვევებს უკავშირდებოდეს, ეს არის საგანმანათლებლო სივრცე, კერძოდ სახელმწიფო საგანმანათლებლო დაწესებულებები. ამ შემთხვევაში პირველ რიგში უნდა აღვნიშნოთ, რომ კერძო საგანმანათლებლო დაწესებულებები ამ ვალდებულებისგან თავისუფალი არიან და მათ თავად შეუძლიათ მიიღონ გადაწყვეტილება რა წესებს დაამკვიდრებენ. კერძო ურთიერთობები ზოგადად ხასიათდება ურთიერთშეთანხმებით და ამ შემთხვევაში რაიმე საერთო სავარდებულო წესებზე საუბარი რთულია. რაც შეეხება სახელმწიფო საგანმანათლებლო დაწესებულებებს, ძირითადად საუბარია საჯარო სკოლებზე და ამ სივრცეში გამოიყოფა ცალკე მასწავლებლების და პედაგოგების უფლებები და ცალკე სტუდენტების და მოსწავლეების უფლებები. რაც შეეხება მასწავლებლებს და პედაგოგებს, მათი უფლება თავისუფლად ატარონ საკუთარი მრწამსის და რელიგიის გამომხატველი სიმბოლოები და სამოსი შეიძლება შეიზღუდოს განათლების სეკულარული ბუნებიდან გამომდინარე, რამდენადაც საჯარო სახელმწიფო განათლება თავისი ბუნებით შესაძლოა იყოს და აუცილებლად უნდა იყოს სეკულარული ბუნების, ის თავისუფალი უნდა იყოს რელიგიური გავლენებისგან, შესაძლოა მიჩნეული იქნას, რომ მასწავლებლის მიერ საკუთარი მრწამსის ესეთი ცხადი დემონსტრაციული ფორმით გამოხატვა, ცხადი დემონსტრირება შესაძლოა გარკვეულ ინდოქტრინაციის საფრთხეს ატარებდეს, განსაკუთრებით მცირეწლოვანი მოსწავლეების მიმართ, რომლებიც უფრო მარტივად ექცევიან გავლენების ქვეშ და ამ საფუძვლით შესაძლოა მასწავლებლებს შეეზღუდოთ, ასე ვთქვათ, საკუთარი რელიგიური მრწამსის შესაბამისი სამოსის და სიმბოლოების დემონსტრაციული ტარება. რაც შეეხება მოსწავლეების უფლებებს, მოსწავლეების უფლება ამ შემთხვევაში უფრო მოსწავლეების მიმართ უფრო ლიბერალური დამოკიდებულება არსებობს, იმდენად რამდენადაც მასწავლებლებისგან განსხვავებით ისინი არ წარმოადგენენ საჯარო დაწესებულებას, ანუ მასწავლებელი და პედაგოგი ამ შემთხვევაში როგორც საჯარო სკოლის თანამშრომელი ავტომატურად წარმოადგენს სახელმწიფოსაც და მასზე სახელმწიფოს ნეიტრალურობის და სეკულარიზმის ვალდებულებებიც ვრცელდება, ხოლო მოსწავლეები ასეთი ვალდებულებების ქვეშ არ არსებობენ, თუმცა განათლების ზოგადად განათლების სეკულარულმა ბუნებამ და
რელიგიურმა ნეიტრალობამ შეიძლება მათაც დააკისროს გარკვეული ვალდებულება, რომ საჯარო სკოლებში შეეზღუდოთ შესაბამისი სამოსის და სიმბოლოების ტარება. ეს უფლება ასევე შეიძლება შეიზღუდოს ნეიტრალური წესით, მაგალითად თუ კი სკოლა ითვალისწინებს უნიფორმის ტარებას, ასეთ შემთხვევაში ეს შეზღუდვა იქნება ზოგადი და ნეიტრალური სახის და მას არ ექნება რელიგიური შინაარსი. შემდეგი სივრცე, სადაც რელიგიური სამოსის და სიმბოლოების ტარება შესაძლოა შეიზღუდოს, ეს არის საჯარო სამსახური, ალბათ ყველაზე უფრო გასაგებია საჯარო სამსახურში რელიგიური სიმბოლოებისა და სამოსის ტარების შეზღუდვის საფუძველი, ეს როგორც წესი არის საჯარო სამსახურის სეკულარული, საერო ბუნება და სახელმწიფოს რელიგიური ნეიტრალობის ვალდებულება, რაც გულისხმობს იმას, რომ საჯარო მოხელე, რომელიც თავისი სტატუსით თანამდებობით წარმოადგენს სახელმწიფოს, რომელიც თავისი ბუნებით არის რელიგიურად ნეიტრალური, ვალდებულია, რომ მან ასე ვთქვათ საკუთარი ჩაცმულობით თუ სიმბოლოებით, რომელსაც ის ატარებს, არ გამოავლინოს გარკვეული მიკერძოებულება ამა თუ იმ რელიგიის მიმართ. შესაბამისად, საჯარო სამსახურში რელიგიური სიმბოლოებისა და სამოსის ტარების შეზღუდვა ან აკრძალვა საჯარო მოხელეების მიმართ ყველაზე უფრო გამართლებული და მარტივად გასამარტი საკითხია, თუმცა აქ წარმოიშობა კიდევ ერთი თემა საჯარო სამსახურში, საჯარო დაწესებულებებში არასაჯარო მოხელეების, არამედ სახელმწიფო მომსახურების სერვისების მიმღები პირების მიერ რელიგიური სიმბოლოების ტარების უფლება და რელიგიური სამოსის ტარების უფლება, ამ ხრივ ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლო იცნობს ისეთ შემთხვევებს, როდესაც რელიგიური სიმბოლოების ტარება შეიზღუდა მაგალითად სასამართლო დარბაზში და ეს არ ჩაითვალა რელიგიისა რწმენის თავისუფლების შეზღუდვად იმდენად, რამდენადაც სასამართლო დარბაზი მიჩნეული იქნა საჯარო სივრცედ, ხოლო მასში მონაწილეობა ერთგვარ საჯარო ურთიერთობებში, სახელმწიფო ურთიერთობებში მონაწილეობად. თუმცა ნებისმიერ შემთხვევაში არა საჯარო მოხელეს, ანუ ჩვეულებრივ მოქალაქის მიმართ საჯარო დაწესებულებებში თუ საჯარო სფეროში, საჯარო სივრცეში ზოგადად ღია საჯარო სივრცეში რელიგიური სამოსის და სიმბოლოს ტარების უფლების შეზღუდვა აუცილებლად უნდა იყოს გამართლებული ძალიან მყარი და ძალიან მნიშვნელოვანი საფუძვლებით და მხოლოდ მარტივი მითითება იმაზე, რომ ეს არის სახელმწიფო დაწესებულება და ვთქვათ სახელმწიფო დაწესებულება უნდა იყოს რელიგიურად ნეიტრალური და სეკულარული, ეს ვერ გაამართლებს ამ სამოქალაქო პირების მიმართ მათი უფლებებით სარგებლობის შეზღუდვას. და ბოლო მეოთხე სივრცე, სადაც შეიძლება რელიგიური სამოსის და სიმბოლოს ტარებას გარკვეული შეზღუდვები დაუწესდეს, ეს არის კერძო ურთიერთობები, ანუ არასაჯარო სამსახური, კერძო შრომითი ურთიერთობები, სადაც ეს საკითხი ისევე როგორც პრინციპში ნებისმიერი სხვა საკითხი გამომდინარეობს შრომითი ურთიერთობების ბუნებიდან, რაც გულისხმობს ორმხრივ საკონტრაქტო ურთიერთობებს და ეს საკითხი შეიძლება ამ შეზღუდვებს შეიძლება საფუძვლად ჰქონდეს ორი მიზანი. ერთი მიზანი შეიძლება იყოს გარკვეული უსაფრთხოების წესების დაცვა ან უსაფრთხოების წესების დაცვა, ხოლო მეორე მიზანი შეიძლება იყოს თანასწორობის პოლიტიკა, ამ კერძო დაწესებულების თანასწორობის პოლიტიკა, ან გარკვეული ტიპის უნიფორმის ტარების ვალდებულება. ნებისმიერ შემთხვევაში ეს კერძო შრომით ურთიერთობებში ეს საკითხი მხარეთა შეთანხმებით განისაზღვრება და მნიშვნელოვანია, რომ დასაქმებელმა მანამდე გაანუმარტოს სამსახურში მიღების
პერიოდში განუმარტოს ის ვალდებულებები და შეზღუდვები, რაც ამ მხრივ მას შეიძლება დაეკისროს. რომ შევაჯამოთ ეს საკითხი, ზოგადად უნდა ვთქვათ, რომ პირველ რიგში ცხადია, თავისთავად ადამიანს უფლება აქვს ატაროს საკუთარი რელიგიური წამსის გამოხატველი სიმბოლოები და სამოსი. თუმცა ეს არ არის აბსოლუტური უფლება და ის შეიძლება შეიზღუდოს რელიგიური მიზნებით, რელიგიური შინაარსის, რელიგიური ხასიათის საფუძვლებით, ან შეიზღუდოს ნეიტრალური შინაარსის საფუძვლებით. რელიგიური შინაარსის იქნება მაგალითად სახელმწიფოს საჯარო სამსახურის სეკულარული ბუნება, რომელიც საჯარო სამსახურშიც ვლინდება, ასევე ვლინდება სახელმწიფო სკოლებში, საჯარო სკოლებში და ასევე სახელმწიფოს რელიგიური ნეიტრალურობა, რომელიც ვრცელდება მის საჯარო მოხელეებზე, ანუ სახელმწიფოს წარმომადგენლებზე. ეს არის, ასე ვთქვათ, რელიგიური შინაარსის საფუძვლები, ხოლო რაც შეეხება ნეიტრალური შინაარსის საფუძვლებს, ზოგადად ეს არის, ვთქვათ, ის საფუძვლები, რაც რელიგიისა და რწმენის თავისუფლების შეზღუდვას შეიძლება დაუწესდეს, როგორიც არის საზოგადოებრივი წესრიგი, საზოგადოებრივი უსაფრთხოება, ან სხვა პირთა უფლებების და თავისუფლებების დაცვა. ამგვარად შეგვიძლია ვთქვათ, რომ დასკვნის სახით უნდა ვთქვათ, რომ რელიგიური სამოსი და სიმბოლოს ტარება არის აღიარებული და დაცული უფლება. ის შეიძლება სავალდებულო იყოს როგორც რელიგიური დოქტრინიდან გამომდინარე, ასევე კერძო პირის მიერ, მორწმუნის მიერ შეიძლება აღიქმებოდეს ასე და ორივე შემთხვევაში სახელმწიფომ თანაბრად უნდა დაიცვას ეს უფლება, ხოლო რაც შეეხება მის შეზღუდვას, ეს შეზღუდვები, ასე ვთქვათ, შემზღუდავი ზომები და ღონისძიებები, რომელსაც სახელმწიფო გაატარებს, აუცილებლად უნდა ჯდებოდეს, თავსდებოდეს რელიგიისა და რწმენის გამოხატვის თავისუფლების შეზღუდვის ზოგად პრინციპებში და არ შეიძლება ამ მხრივ არსებობდეს რაიმე სახის, ვთქვათ, უფრო მოქნილი და უფრო თავისუფალი შესაძლებლობა სახელმწიფოს მხრიდან. აქ შეგვიძლია დავასრულოთ საუბარი რელიგიური სამოსისა და სიმბოლოების ტარების უფლებაზე.